Berlinis საერთაშორისო კინოფესტივალის გამარჯვებული. Hong-Kongis საერთაშორისო კინოფესტივალის გამარჯვებული. Voices ევროპული კინოფესტივალის გამარჯვებული. Paris-ის კინოფესტივალის გამარჯვებული. Odessa-ის საერთაშორისო კინოფესტივალის გამარჯვებული. ბრწყინვალე ამბავი მეგობრობის შესახებ 90-იან წლებში. როგორ ფიქრობ ადამიანი ეგეთ რაღაცას რო გაჩოკებს რას უნდა ნიშნავდეს? მე მგონია რომ აქტივს მართლა უყარხარ. მე ეგრე ვფიქრობ. რა უნდა რომ ძლიერი იყო. უი ბოდიშ ძაან ხوار გეტკინა. ფრთხილად იყავი იქიდან გეტკინოს რამე, გაიგე? და არავინ არ გაჩაკავს. აუ ხა მე რა. ახლავე დატოვე კლასი. Sarıcı spoyu sola kopuyla. Sarıcı boyunca çöz de gelo de çöz ve gelo. Şen de kalı var tuğuyga çen iskolali. Ne kriyar mı gülü sıkmıyım? Ara, ola peri kasa gibi atı şen sakmışı ağla çavere gibi. Bize kay kurdeli ara. Gülüyor sakti be. Xoravi. Ben gönü mü yukarısı? Ralado. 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 Nadia! Nadia! Moment. Bolos da bolos gama gemi de mtsu are ra khteba gama. Lika Babluani, Mariam Bokeria. Nana Ektimishvilis da Simon Grossis film. Zeli Nateli Dreebi. 19 სექტემბრიდან კინოთეატრებში.